Cinetis naftobisa da bunebrivi airis umsculesi mtsarmoebilis Petro Chinas informatsiit misi Pengshen 6-is naftobis chaburgilis sigrmem 5.5 mils gadaacharba ak saubaria 9026 metrze rats mas aziashi qvelaze ghrma vertikalur chaburgilad aktsebs. Recordului sigrmis chaburgili Cinetis samkhret dasavletit Sichuanis provintsiashi mdebareobs megobrebu da es chaburgili. Orice zăzdeați cu ziul și cine ați să eronul în autobuz corporației, când opile bismir, gaiburga, am bobe, n-am când opile băși zăzdeați timdeni, adamii ani mușoab, zăz văcăși să acopți client. Designist, tabda piroli, gheț mișmi credui, ciaburgeli sigmem, halut șudiată scăsot muzdați metri, unda opile cot humța, humța, în autobuz a da bunăbriu aer, izagmo ce nismiz nit, sabolo sigme. Crata zăzdeux metram de gaizarda, da Petro China Southwest Oil and Gasfield Companies, Sanjinro, Gangupilebis Departamentis, directoris Moadgile, Ma Yongi, Atshadeps, Mas Raime Kartuli Pesobi, Mamidan Raime, Tiaragenișneba, Ahal Chaburgili, Upro Met Sigrmezen, Autobisa de Bunebrui Airis, Ahmucheni Sașoale Basizleva, Garda Embisa, Is. Tahlobit atiatasi metris, saubaria epsi, teleorimia tedimili, mașini. Samisniero, sadziebo, ciaburgilis, gapanis, dați că bi s-a pus o liga, tada proiecti, ca în curțul de ba, odașim cu oași orieta, s-o zda sam celso. Rari s-a xanis nou, iar grom industriei, insidere, bi, am construcția s Everest, salbat. Ho, upro concretul atki, mici scoșam ta, jomulungma suco de ben, surat dam sa purebula, ciaburgili sigme, are absoluturat recordului, isma zazia și hvela ze grma, verticalul ciaburgila da acceus, am avdrul atki, uzunul opsa inginiroda, tehnicuri garantia, cineci, nautobisa da bunebrevi airis mimartule bit cu leobis, aia mea sa scadeps, ise upacemului yongi, dați nobis, uzuria ta, stertmetic lidan mocolebului. 11 წლიდან მოყოლებული პეტრო ჩაინამ 8000 მეტრის სიღრმის 8 ხოლო 9000 მეტრის სიღრმის ორი ჭაბურღილი გაბურღა. აი ესეთი ამბავია ჩინეთის თემას რაც ეხება ეს ქვეყანა რჩება მეგობრებო საქართველოს წამყვან სავაჭრო ქვეყნებს შორის და პროდუქციის ექსპორტ-იმპორტი არის ცალსახად მზარდი ჩინეთი მყარად არის საქართველოს სავაჭრო პარტნიორების ხუთეულში და სადაც რუსეთის ფედერაციასაც მოიხსენიებ სავაჭრო ურთიერთობების ფონზე სტატუსით პარტნიორი, მაშინ ჩინეთიც იმსახურებს ანალოგიურს, გონებ მეცაც მითუმეტეს პოლიტიკური გავლენის სენტიმენტები ამ ქვეყნიდან არ ჩანს განსხვავებით ჩვენი ჩრდილოელი ან სამხრეთელი მეზობლებისგან და ეს უკანასკნელი ბოლო წლები მყარად ინარჩუნებს საქართველოს და მისი მოსახლეობისათვის ესეთი ჩვენ ჩრდილოელ მეზობელზეა საუბარი, მიუღებელი ქვეყნის სტატუს, ოკუპანტი რუსეთის სახით, რომელთანაც ჩვენ და სამწუხაროდ არსებულ რეალობაში საუჭრო დინამიკა არის მზარდი და ის მინიმუმ მიმდინარე წელსაც მზარდი დარჩება. Მთავარია ეს სისტემურ დამოკიდებულებაში არ გადაიზარდოს და მათ შორის საუბარია ცხადია არსებული სანქციების გათვალისწინებითაც. Რაც შეეხება თავად რუსეთის ფედერაციას, მისი ეკონომიკა 2.1%-ით არის შემცირებული. Ეს თავად რუსეთის სტატისტიკის სამსახურის მონაცემებია. Ჩვენ სუბიექტურ მოსაზრებებს სულ რომ გავეშვათ და მცირედით დავაჯამოთ არსებული რეალობა. Რუსეთმა დაადეკლარირა მინუს 25 მილიარდი დოლარი ბიუჯეტის დეფიციტი იანვარში. Რაც მარტივად ნიშნავს, რომ რუსეთმა აი ამ თანხით, ანუ 25 მილიარდი დოლარით მეტი დახარჯა, ვიდრე შემოსავლები მიიღო. Ისევე როგორც ნათლად ჩანს, რომ მხოლოდ დეკემბრიდან მოყოლებული ჩაეხსნა სულად ევროპა რუსულ ენერგო რესურსებს გაზის და ნავთობის სახით და ცხადია უმსხვილესი მყიდველის დაკარგვა ევროკავშირის სახით. ყისი ეხბოვა ცხადია ესეთმა თემამ ასახვა ქვეყნის შემოსავლებზე, ანუ რუსეთის. Გავრცელდა ინფორმაცია, რომ ეგერ ერთჯერადი შენატანების სახით ადგილობრივ რუს ბიზნესმენებს 300 მილიარდს ტოვენ. Საუბარია რუსულ რუბლებზე, რაც დაახლოებით 4 მილიარდი დოლარია. ეს თანხა ჯამურად ნამდვილად არ წარმოადგენს პრობლემას რუსი მდიდრებისთვის, არანაირს. შეეხებათ, ეთკინებათ, იმიტომ რომ აღარა აქვთ ისეთივე ძველი შემოსავლები, მაგრამ არაუშ გადაიტანენ. Არ მინდა დამოვიწყდეს და გუშინ სხვა შორის როიტერსმა გამოაქვეყნა ფოტოები და გავრცელა ინფორმაცია, აი აგერ ხედავთ ახლა, რომ მიუხედავად სანქციებისა რუსეთის სავსეა
იმ ბრენდების პროდუქციით, რომელიც მაინც შედის რუსეთის საზღვარზე. Და ვციტირებ, კლიენტებმა იციან სად და როგორ მიაგნონ მათთვის სასურველ პროდუქტს. ფოტოებზე აი აქ ხედავთ, ნახეთ? იაპონიიდან და ჩინეთიდან ტრაილერებით გადმოზიდულ კოკაკოლას და სხვადასხვა გამაგრილებელ სასმელებს, რომლითაც სავსეა რუსეთის ბაზარი. Da, mati შეჩერება აბსოლუტურად რთული ხდება. Ისევე როგორც ბრენდული ტანსაცმლის მაღაზიები, სადაც ძირითადად დომინაციაში მაინც ბელორუსეთია, სადაც იოლად გადადიან რუსები, ყიდულობენ იქაო, რა ვიცი, ზარა იქნება თუ Massimo Dutti საბითუმო ტანსაცმელს და შემდგომ მათი რეალიზება ხდება. Იქნება ეს, რა ვიცი, როგორც გითხარით, Inditex-ის ზარა, Bershka თუ Massimo Dutti-ის ბრენდები თუ სხვა. Მოკლედ, ასევე Reuters-ი წერს, რომ სამომავლოდაც საკმაოდ რთულია აკონტროლო სხვადასხვა განსაკუთრებით აპლიკაციები და მეტწილად მარკეტპლეისები, რომელთაც აი მაგალითად შეიწყიდეს ერთ-ერთმა IKEA-ს ლამის მთელი ნაშთები და პროდუქცია ახლა უმეტესწილად საღდება სწორედ რუსეთის მოქალაქეებზე. Ასე რომ ის რაც ახლა გაჩვენეთ, ეგრეთ წოდებული რეპლიკები Coca-Cola-სი და სხვა გამაგრილებელი სასმელების თუ ტანსაცმლის, როგორც გითხარით, მათი წარმომავლობა ძირითადად ჩინური და იაპონურია. Აი, რაც შეეხება რუსეთიდან ჩახსნილ ევროპას, რომელსაც ბიზნა ივანიშვილის პოლიტიკური მემკვიდრე სხვა შორის პოლარიზაციაში ადანაშაულებს, უკვე ღია დაცხადებს გავლენიანი სააგენტოების საშუალებით ევროპის შესაბამისი სტრუქტურები, რომ სრულად გადაგორდა ზამთრის სიცივეებთან და ენერგომომარაგებასთან დაკავშირებული რისკები და ევროპა მიუხედავად რამდენიმე ესეთი ზეგამოცდილი და ზე ინტელექტუალი ქართველი ექსპერტის მოლოდინისა, ევროპა არც გაყინულა და არც ჩამოშლილა. Ну, თქვენ წარმოიდგინეთ, არც კონსერვებზე გადასულა. Აქ პრობლემა ის კი არ არის, თუ რას ამბობენ ეს ვითომ ექსპერტები და რეალურად სოციქსელების გმირები. Აქ პრობლემა არის საბოლოო ჯამში მათი მაყურებელი და მიმდევარი, რომელიც ხშირად აი ამ ექსპერტებზე ბნელი და უსწავლელია და ჯიუტა თაგძელებს აი ამ ადამიანების ყურება ტირაჟირებას და მათ რაც თავარია დაჯერებას. მიუხედავად იმისა, რომ არც ევროპა დამშეულა და გაყინულა, სამანტყოფოების ადგილზეა, სხვა შორის თავის დროზე 19 შედეგი დადო პანდემიის დროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ ზღაპრები, რომელსაც თავად იჯერებენ, მაგრამ თანდაყოლილი გადმოცემის ნიჭის წყალობით, როგორც მოგახსენეთ, სამწუხაროდ მათზე, ანუ აი ამ ვითომ ექსპერტებზე, მათზე ბრიყვი ყურადღების ობიექტში ექცევიან, რომლებიც ინდიაში მაინც ჩემდა სამწუხაროდ საზოგადოებაში ჯერჯერობით უმრავლესობაში რჩებიან. Ევროპის ეკონომიკას რომ დავუბრუნდეთ, უკრაინის ომი გერმანიის ეკონომიკას დაახლოებით 100 მილიარდი ევრო დაუჯდა, რაც ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის 2.5%-ია, მეუბნებიათ. მიუხედავად იმისა, რომ ენერგეტიკული კრიზისი ქვეყნისთვის პროგნოზირებულზე ზომიერი აღმოჩნდა, ეგ ნამდვილად არაფერი მილიარდები ნუგაშინებთ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, თუნდაც იმ ძვირი ფასის გადახდა, რაც შეიძლება გაცილებით ნაკლები დანახარჯით მომხდარიყო, მაგალითად რომ ყოფილიყო ადეკვატური რეაგირება იგივე საქართველოსზე თავხედული თავდასხმისთვის, როკის გვირაბის გავლით თუ საჰაერო სივრცით 2008 წელს. ასე რომ ეგ არაფერი, თავარია ახლა რუსული ნემსიდან ბოლომდე ჩამოსვლა ევროპისა და აი ამ თემის სისტემურობაში და მდგრადობაში მოყვანა, ვიდრე რუსეთშიც და იმედია შეიძლება ვითარება, რომელიც სხვა შორის სულ უფრო და უფრო გადადის ვითარება რუსეთში ეს ემოციურ სენტიმენტებში გაზავებული მართლმადიდებლური ცხადია, ფლიდურად გადმოცემული მართლმადიდებლური ჭეშმარიტებების ტირაჟირებით. ქრისტიანობასთან არანაირი კავშირი არ აქვს, მაგრამ ცამდე მართალია რუსეთის საქართველოსზე თავდასხმის დე იურე მთავარი დამნაშავე 2008 წელს რუსეთის მაშინდელი პრეზიდენტი დიმიტრი მედვედევი, რომელიც ავრცელებს ინფორმაციას, რომ უკრაინაში დამარცხების შემთხვევაში სიტყვა სიტყვით წერს: რუსეთი უბრალოდ აღარ იარსებებს. საერთოდ დაიშლებაო, ტელეგრამში ჩატერა. მარტივ მომრავლება დაიშლება და მაინც როგორ დაწერა? ისა დაჯიჯგნიან ნაწილებად. ამიტომაც ალბათ მოსალოდნელი იყო, რომ რუსეთმა ფორმალურად შეაჩერა განიარაღების პროგრამაში, ანუ ბირთულ პროგრამაში მონაწილეობა,
მონაწილეობისგან თავი არ ტოვებ ამ შეთანხმებას, რომ just გაგეცლებითო, ესე იგი ბირთვული მუქარა შემოთვალა რუსეთის პრეზიდენტმა, ну, რა სიზო. Ამ შემთხვევაში ამას ვერც ვერაფერს ვერ დაუპირისპირებ, თუ ასეთ ვითარებაში ჩაიგდებენ თავს, რომ სოფლიოს უკვე ბირთვული დაპირისპირებაც არასდება, ეთყობა ესეც გასავლელი იქნება და პანდემიის და უკრაინის ომის შემდგომ გონი აღარც არაფერი არის საშიში, მათ შორის ალბათ ბირთვული ომი, რითაც იმუქრება არაღია ტექსტით რუსეთის ფედერაცია და მისი ხელმძღვანელი პირები. მე მაინც შეგახსენებთ, უბრალოდ რომ იცოდეთ და რომ შეადაროთ, რომ 2 კვირის წინ თურქეთში და სირიაში მუხთარმა დამანგრეველმა მიწისძვრამ, გარდა იმისა, რომ 50000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა და დღემდე 1500-ზე მეტი ბიძგი დაფიქსირდა ეპიცენტრის რეგიონში, მართლა ექსპერტებმა და განსაზღვრულებმა დაადასტურეს, რომ მიწისძვრის ძალა თურქეთში იყო 500 ატომური ბომბის ეფექტის ტოლფასი და ეკვივალენტი. Ასე რომ, რა ვიცი, სასიამოვნო ნამდვილად არაფერია ბირთვულ საფრთხეებში, მაგრამ ატომის ბომბის ნაკლებად, აი ბუნების კი ჩემი აზრით უფრო მეტად უნდა გვეშინოდეს და ნამდვილად ჩირდება ამ ამბავს ხელშეწყობა. თურქეთის გახსენებაზე ამაშობაში პრეზიდენტმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა მარტისთვიდან თურქეთში 200000 საცხოვრებლის მშენებლობა დაიწყებაო. ერდოღანის განცხადებით მიწისძვრის გავლენის სიმძიმეს კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი და ის წარსულ ისტორიულ მოვლენებსაც შეადარა. საუკუნეების განმავლობაში ჩვენი ქვეყანა რწმენით, სიმამაცით და მოთმინებით უმკლავდებოდა არაერთ პოლიტიკურ თუ სოციალურ აჯანყებას, როგორიც იყო ჯვაროსნული ლაშქრობები, მონღოლთა შემოსევები. აი ამას აღნიშნავს თურქეთის პრეზიდენტი და ამბობს, რომ 1999-ში ახალი საცხოვრებლის მშენებლობა ჯამში 11 პროვინციაში, მათ შორის მიწისძვრის შედეგად ყველაზე მეტად დაზარალებულ ჰატაისა და კახრამანშარის კახრამანმარაშის უკაცრავად პროვინციაში იგეგმება და ცნობისთვის აი ორი კვირის წინ დაფიქსირებული მიწისძვრების შედეგად, როგორც გითხარით, გარდაცვლილთა რაოდენობა ჯამურად ქვეყანაში 50000 გადააჭარბა. მაშველებმა კი ნანგრევებიდან თითქმის 100000 ადამიანი ცოცხლად ამოიყვანეს. აღსანიშნავია, რომ ბუნებრივი კატასტროფის გავლენის შესამცირებლად ერდოღანმა დახმარების სახითაც რიგი ღონისძიებებიც დაანონსა. პრეზიდენტის გადაწყვეტილებით მთავრობის საკრედიტო უზრუნველყოფის ფონდის პაკეტი 250 მილიარდი ლირადან 350 მილიარდ ლირამდე გაიზარდა, ეს 19 მილიარდი დოლარია. სახელმწიფო ბანკები კი მოვაჭრეებსა და ფერმერებს ერთი წლით სესხების დაფარვის ვალდებულებას შეუჩერებენ. გარდა ამისა, მიწისძვრის შედეგად დაღუპულთა თითეული ოჯახი ფულადი დახმარების სახით 100000 ლირას მიიღებს, ეს არის დაახლოებით 5300 დოლარი. თურქული ბანკები კი გადარჩენილებისთვის ფულადი სახსრებით და დახმარებით სხვა ფორმებით 80 მილიარდ ლირას, ეს 4 მილიარდ 200 მილიონი დოლარია, უზრუნველყოფენ. ცხადია, თურქეთს არ აკლია, მეგობრებო, საკუთარი სიმძლავრეები, მაგრამ აი ფლაგს ჩვენზე უკეთიციან თურქებმა. ყაირატშიც და ყისმაშიც უფრო განსავლულები არიან. ამიტომაც აგერ ჩემი სიტყვა და აგერ თქვენ ქართველო და საქართველოში ბაზირებულ სამშენებლო კომპანიებს მიმართავ, მაინც იყავით მზად კონკურენტული წინადადებებით, სიმძლავრეებით. თურქეთი მდიდარია, მეოცე ეკონომიკაა მსოფლიოში და კარგი წინადადების შემთხვევაში მე ვთვლი, რომ იქ ძალიან ბევრი სამუშაოა, ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს გულისხმობ და არც თურქები დაიხევენ უკან, რომ უკეთეს წინადადებაზე გაიქაჩონ და ამისთვის კონტრაქტორად ავდეთ ქართული კომპანიები. მონიშნეთ სადმე ტვინში და ეგება და თხო მოიგოს, აი ეს. კიდევ რა, McKinsey, მსოფლიოს უდიდესმა საკონსულტაციო კომპანიამ 2000 თანამშრომლის დათხოვნის გადაწყვეტილება მიიღო. ესეთი მასშტაბური შემცირება გუნში, აი ამ კომპანიის ასწლოვანი ისტორიის მანძილზე არავის ახსენდება. კიდევ არის ის, რომ გუშინ წინ ალბანეთის პოლიციამ დააკავა ლიბერიის დროშის ქვეშ მცურავი გემი, დატვირთული რუსული ნავთობით. ალბანეთის დურესის პორტში მოხდა ეგ და ალბანელი სამართალდამცავები წერენ, რომ ეს გემი აზერბაიჯანის პორტიდან გამოვიდა,
გემი, რომელიც ალბანური პოლიციის თქმით სანქცირებული ნავთობით დაიტვირთა საბერძნეთის კალამატას პორტში. ესეც ბლუმბერგის ამბიდან არის, რომელიც ასევე წერს, რომ საუდის არაბეთის საჯარო საინვესტიციო ფონდი ფლად Nintendo-ს უმსხვილესი გარეაქციონერი გახდა, შედეგად სუვერენული სიმდიდრის ფონდი 6%-ის ნაცვლად კიოტოში დაფუძნებული კომპანიის 8.3%-ს ფლობს, უსწრებს იაპონიის საპენსიო საინვესტიციო ფონდს და მხოლოდ Nintendo-ს ჰოლდინგს ჩამორჩება. საუდის არაბეთი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტიურად ცდილობს ქვეყნის ეკონომიკის ნავთობზე დამოკიდებულება შეამცირდეს და პრინც მუჰამედ ბინ სალმანის მმართველობის პერიოდში ქვეყანა თამაშების და ისპორტის ინდუსტრიის მიმართულებით საკმაოდ სერიოზულად ფართოვდება. ყველაზე გამორჩეული საჯარო საინვესტიციო ფონდის ფარგლებში 38 მილიარდის ბიუჯეტით Savvy Games Group-ის შექმნა გახდა, რომელმაც გასულ კვირაში Tencent-ის მიერ მხარდაჭერილ ჩინურ ისპორტის კომპანიაში 260 მილიონი დოლარის ინვესტირებაც განახორციელა. ხო, ეს ფონდი, ანუ საუდის არაბეთის სუვერენული ფონდი, ერიადში ახალი ცენტრის მშენებლობას აანონსებს პროექტის სახელწოდებით New Maraba, Maraba, რომელსაც პრინცი მუჰამედ ბილ სალმანი ხელმძღვანელობს, 100,000-ობით მაცხოვრებლის დასატევად დედაქალაქის 19 კვადრატული კილომეტრით გაფართოვებას ითვალისწინებს აღნიშნული მეგაპროექტი. ახეთ რა მაგარი რამეა, Saudi Vision 2030-ის გეგმის ნაწილია პროექტის მთავარი ღირსშესანიშნაობა, მაინც ეს კუბის ფორმის ნაგებობაა. Mukab ან Makab, რა ვიცი, სპელინგით როგორ ვიძახე, 400 მეტრის სიმაღლის და 400 მეტრის სიგანის ცათამბჯენი გამოდის, რომელიც დაითვალეს 20 Empire State Building-ის 20 შენობას დაიტევს. წარმოიდგინეთ, რა ზომებზეა საუბარი. ნაგებობა დამთვალიერებელს იმერსიულ გამოცდილებასაც შესთავაზებს, რაც ნიშნავს, რომ მას შეუძლია ერთ დღეს მარსზე, მეორე დღეს კი სხვა ჯადოსნურ სამყაროში გამოგზაუროთ. აი, აქ სამყაროებზეა საუბარი, მე კიდე სულ სამსახური მელანდება. ამ ყველაფერთან ერთად კი კუბური ნაგებობის სპირალური ფუძის თავზე კოშკი იქნება განთავსებული, რომელიც ტურისტულ ღირსშესანიშნაობებს, საცხოვრებელ და სასტუმრო ობიექტებს, კომერციულ და რეკრეაციულ სივრცეს მოიცავს. საერთო ჯამში ეს კონსტრუქცია ქალაქში ყველაზე მაღალი შენობა იქნება.